ყოვა თოვლის ძნობა რო წამოვიდა და თვითონ წვიმის წყალიც დაემატა ერთმანეს და მოვარდა დიდი მდინარე მოვარდა და ეს პატარა ეხა პატარა ჩანს ასე მაგრამ სუმთლიანად გადმოვიდა აი ესე მოდიოდა მთლიანად რა სახში შევარდა ცოტა მაინც უშველეთ რაღაცები მთელი დღე ქვიშით სავსე მეშოკებს და იმას ვალაგებდით ესა გადავარჩინეთ რაღაც რაღაცები ფუტეჯები და ისინი ააშენეს და აი ჩემთან როგორც არის ეხა დაფარული ეხა მე სინკარი ასე მინდია მეორე სინკარი და ზეიდანაც ასე მაგრამ იმათ მრგვალი ისინი ჩაალაგეს 80 სანტიმეტრიანი სიმაღლის მრგვალი კალოდეცის ჭები როა ეგენი აქ ჩალაგებული და მან და შეიძლება ეგ რგოლების ჩადება მან საერთოდ ხიდი უნდა იყოს ხიდი თუ არ გააკეთეს მან მაგ შარშანაც იყო ეგ პრობლემა მან შარშანწინაც იყო მაგრამ წელს ეხლა რო წამოვიდა ეს დიდი ნალექი ის ნაწილი აქეთკენ ამ სანიაღურეებში უკვე პირიქით წამოიღო იმიტომ რომ მაღალი მოდიოდა და პირიქით აქეთ წამოიღო ამ დინარეს შეუერთა რაღაც ნაწილი თავის წყლის ზედ მდინარეზე აქ ეს კოტეჯებიც აშენებული და ესეც ნებართვებს რო აძლევენ ამ შენებლობის სიმართლეც უნდა გაითვალისწინონ საპროექტოშიც და ყველაფერშიც რომ ეს ასე არ არის აქ შეიძლება სტიქია მოხდეს რა წყალდიდობა რო ვთქვა ყოველ გაზაფხულზე არის ასეთი დიდი წყალი შემოდის ეხლა რო მოვიდა 10-ის ნახევარზე დაიწყო საღამო 5 საათამდე წყალი არ გაჩერდა წვიმები იყო ძალიან დიდი წვიმები იყო და არ გაჩერდა მთლიანად ახლა მე მაშინვე დავრეკე საშუალო იმას დაცვას დავრეკე და წამოვიდე მაგრამ რა გააკეთო წყლის წინა რა უნდა გააკეთო ძალიან ვთხოვე რამდენჯერ განცხადება დავწერე თავრობასა რომ ვთხოვე რომ მდინარის ნაპირი დაამაგრონ მაინც რო წყალი არ შემოვიდეს სახში ეზოში არ შემოვიდეს არაფერი ვერაფერს ვერ გავაკეთე ვერ ჩაშან გავაკეთე ვერ მაგის წინა ვერ ფესა ვერ ვერაფერს ვერ გავაკეთე და სახში შემოვიდა ახლა რა თუ დაინახეთ სახში ეზოში ხო დაინახეთ რა მდგომარეობა იყო და დინარის ნაპირები რა მდგომარეობაში არის თუ ასე ვიწვალებ და ასე წვალობით თუ ვიცხოვრებთ ეს უკვე ცხოვრება აღარ არის